2013 წლის ბიუჯეტის შესრულებას პრობლემა არ შეექმნება, განაცხადა ფინანსთა მინისტრმა. ნოდარ ხადურის ინფორმაციით, 2013 წლის პირველი კვარტლის ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს 63.5 მილიონი ლარით გადააჭარბა. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, საგადასახადო შემოსავლების კუთხით ბიუჯეტის გადაჭარბების შევსება გრძელდება. მინისტრის ინფორმაციით, 55.3 მილიონი ლარით გადააჭარბა სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმაც. Პირველ კვარტალში მხოლოდ გადასახადების სახით სახელმწიფო ბიუჯეტში მობილიზებულია 1.615 მილიონი ლარი, რაც 63 მილიონით აღემატებას შარშანდელ, ანუ 2012 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. ჩვენ ხშირად მოგვიწევს ამ შედარებების გაკეთება, იმიტომ რომ ყოფილი ხელისუფლება ცდილობს მოსახლეობაში გარკვეული ნიჰილიზმი დანერგოს, თუმცა მონაცემები, მაჩვენებლები, მათ შორის არამხოლოდ ბიუჯეტის შესრულების, სრულიად საწინააღმდეგოს მეტყველებს და მეტყველებს იმას, რომ ეკონომიკაში გაჯანსაღების პროცესი მიმდინარეობს, მცირე და საშუალო ბიზნესის გააქტიურება, იზრდება ექსპორტი.